როგორც თქვენთვის ცნობილია, ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მიიღო დადგენილება, რომელიც თავისი დადგენილებით ფაქტიურად დამკვირვებლებსა და ასევე საარჩევნო უბანზე მყოფ პირებს აუკრძალა ფოტო და ვიდეო გადაღება, რაც ვფიქრობთ არ უწყობს ხელს გამჭვირვალედ ჩატარებას არჩევნებისა და ამ გადაწყვეტილების ერთადერთი მიზანი იყო და არის რჩება სამწუხაროდ კვლავის გარემოება, რომ გარკვეულ პირებს ეთყობა არ უნდათ რომ გამჭვირვალედ ჩატარდეს და მოქალაქეებს ჰქონდეთ ინფორმაცია თუ როგორ და რა მდგომარეობაში მიმდინარეობს საარჩევნო პროცესი. აღნიშნული ცესკოს დადგენილება ჩვენს მიერ სხვა ორგანიზაციებთან ერთად გასაჩივრებული იქნა თბილისის საქალაქო სასამართლოში, თუმცა მოსამართლე ნინო დარასელიამ სამწუხაროდ არ დააკმაყოფილა ჩვენი სააპელაციო საჩივრები. დღეს სააპელაციო სასამართლო ნათია ქუთათელაძის თავმჯდომარეობით სამწუხაროდ ასევე არ დააკმაყოფილა ჩვენი სააპელაციო საჩივრები და ორი საათის განმავლობაში მიმდინარეობდა აღნიშნული თემაზე საუბარი, თუმცა დღეისათვის სასამართლო ასევე არ გაგვიმართა ჩვენ თუ რა მიზეზით გვეთქვა უარი სააპელაციო საჩივრის დაკმაყოფილებაზე, თუმცა კიდევ ერთხელ ვადასტურებ ეს, რომ აღნიშნული დადგენილებით სასამართლომ ისევე როგორც თავის დროზე ცესკომ ხვალისათვის ხელი შეუშალა დამკვირვებლებს. დღეს სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება ფოტო ვიდეო გადაღების შესახებ დადგენილებაზე, არ დააკმაყოფილა ჩვენ სააპელაციო საჩივარი ჩვენ ასაჩივრებით საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას. მიგვაჩნია რომ სააპელაციო საჩივარი ისევე როგორც საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება იყო და იქნება დაუსაბუთებელი. ჩვენ ჯერ არ ვიცით რა არგუმენტაცია აქვს მოსამართლეს, თუმცა თვითონ ფოტო ვიდეო გადაღების შესახებ დადგენილება სახალხო კანონსაწინააღმდეგოა და გაუგებარია ჩვენთვის, რატომ მიიჩნია სასამართლო საარჩევნები არ უნდა დაკმაყოფილებულიყო. სამწუხაროდ ეს არის ბოლო ინსტანცია საარჩევნო დავების შემთხვევაში, ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება ვერ მოხდება და ხვალ კვლავაც ძალაში იქნება ის დადგენილება, რაც მიიღო ცესკომ და ფოტო ვიდეო გადაღება იქნება შეზღუდული და ამ უფლების განხორციელებისას დამკვირვებლები და მედია საშუალებების უფლებებიც ასევე იქნება შეზღუდული.